იცით რა არის, აი სწორედ ეს არის, რომ კანონივით გვაქვს, რომ წარმატებას აღწევს არა ძლიერი და ჭკვიანი, არამედ ადაპტირებადი. ხო, კი, ეგ სიტყვები მახსოვს. კი. აი ეს არის მთავარი, რომ მან თვითონ შეძლოს აი ამ ცვალებად სამყაროში, ხო, ახალი გარემოებებთან და ახალ გარემოებებთან შეეძლოს საქმის დაჭერა, შეეძლოს აი ამ ცვლილებებთან დროზე ტრანსფორმირდეს თვითონაც, რომ აი ადაპტაცია მოახდინოს. აი სწორედ ეს დამოუკიდებლობა, მაქსიმალური დამოუკიდებლობა ქმნის ადაპტაციის უნარს. მეორე, კი არ გადავეფაროთ, ხო, მას მივცეთ საშუალება, რომ თვითონ რაღაცების დემონსტრირება მოახდინოს. გვეხმარება ამაში სპორტი, ხელოვნება და სხვა, ხო, სხვადასხვა ესეთი სოციალურ გარემოებში მისი ყოფნა. დრო აი ისეთი, არ ვიცი, სულ დედაჩემის და მამაჩემის ის მახსენდება ხოლმე, რომ მეუბნებოდნენ, აი გახდები მშობელი და მერე მიხვდებიო. ეხლა ვხვდები რამდენად რთულია მშობლობა, მაგრამ დრო არის ისეთი, რომ ესე თავისუფლად ბოლომდე მიშვებ, ძალიან მეშინია სიმართლე რო გითხრათ ბატონო. იცით რა არის, ხო, აი თავისუფლად მიშვება, კი, ნამდვილად დღესდღეობით ეზო და ისეთი გარემო, სადაც ბევრი მაცდურია, ნუ საშიშია. თუმცა ისევ რომ ვთქვათ, ხო, როდესაც აქვს სწორი კომუნიკაცია მშობელს და შვილს, როდესაც მშობელს შეუძლია ელაპარაკოს, ხო, ისე რომ მშობელმა არ გამოხატოს ზედმეტად ეს ნეგატიური რაღაცა, ბავშვი მაინც დაცულია. ხო, მაინც უზრუნველყოფილია აი ამ დაცვის სისტემით. ხო, რაც შეეხება თვითონ მიშვება, თუ ბავშვს უნდა რომ რაღაცა, ნუ ესეთი დესტრუქციული ან სხვა რაღაცა მოახდინოს, ხო, რანაირი შემოღობაც არ უნდა გავაკეთოთ, ის მაინც მოძებნის, იმიტომ რომ ის ახალგაზრდა, მისი ტვინი უფრო სწრაფად მუშაობს, მისი ტვინი უფრო კარგად მუშაობს და უფრო კარგადაა შეჩვეული თანამედროვე ტექნოლოგიებს და ასე შემდეგ. ხო, აი უბრალოდ ეს არის მთავარი, რომ მას არ ქონდეს ამისი სურვილი.